გამარჯობა ყველას მოგესალმებით, ვინც საიდანაც არ უნდა გიყურებდეთ, იქნება ეს საქართველოს სხვა ქვეყნები, იმიტომ რომ რეალურად ახლა რასაც უნდა ვისაუბროთ, იქნება ყველა ადამიანისთვის ძალიან საინტერესო და აუცილებელი, იმიტომ რომ აი ხა აქ სამი ვეშაპს ვხედავთ რეალურად თქვენ ეთერში და ეს სამი ვეშაპი რეალურად ამზადებს ახალ პლატფორმას იმისათვის, რომ დაიწყოს უპრეცედენტო კურსი. Da, ეს იქნება online კურსი, ამიტომაც რეალურად მნიშვნელობა არ აქვს, სად იქნებით და რა პირობებში იცხოვრებთ. Და ეს კურსი ემსახურება ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც ბოლო პერიოდში ყველაზე უფრო მეტად აქტუალური გახდა. Საუბარი არის ორატორიკაზე და ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან დიდი ხანია მიმდინარეობს ფიქრი IBL აკადემიის ფარგლებში, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ აუცილებელია ყველა ადამიანს ჰქონდეს თავისი სიტყვის, თავისი აზრის ყოველდღიურად გამოხატვის, რაც თავარია საინტერესო მიტანის ხერხები, ცოდნის და უნარი. Და სწორედ ამიტომ მე ნინო ბარათაშვილი, დავით ჩხოტუა, რომელსაც ჩვენთან ერთად პირველად ხედავს ჩვენი ერთგული მაყურებელი და ჩვენი დედამთავარი ინგა ბლესი, გამოვიცადოთ ახალ პროექტს, როგორც გითხარით, ინგა აკადემიის, IBL აკადემიის ფარგლებში გვექნება ახალი პლატფორმა, რომელსაც ასე პირობითაც და უფრო დაზუსტებით დავარქვით, რომ ორატორული ხელოვნების პროგრამა ერქმევა და ეს პროგრამა განკუთვნილი არის ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც უბრალოდ აქვს სურვილი ჰქონდეს კონტაქტი საზოგადოებასთან. იქნება ეს მობილური ტელეფონით პირდაპირ გადაღებული კადრი, ლაივი ეგრეთ წოდებული, სადაც თქვენი საქმეები გინდათ გააცნოთ საზოგადოებას და ფიქრობთ, რომ აუცილებელია იცოდეთ ის უნარჩვევები, რომელიც უფრო მარტივად მიიტანს სმენელამდე თქვენ საქმეს. იქნება ეს პროფესორი თუ ლექტორი, რომელსაც უწევს ყოველდღიურად თავის სტუდენტებთან შეხვედრა, პედაგოგები, რომლებსაც მოუწიათ, რომ არამხოლოდ თავის შვილებთან, თავის მოსწავლეებთან ჩაატარონ გაკვეთილები, არამედ მათ მშობლებთან ერთადაც და რეალურად პრინციპში, როდესაც ხარ ადამიანი და გაქვს უნარი, რომ ისაუბრო, ალბათ სჯობს, რომ ისაუბრო საუკეთესო. ასე რომ მოდით გადავცეთ ახლა სიტყვა ინგა ბლეს, რომელიც ისაუბრებს ამ პროგრამის ფარგლებში, თუ რა შეთავაზება შეიძლება გაკეთდეს ჩვენი მხრიდან და შემდეგ უკვე თანდათანობით გავინაწილებთ ჩვენს ფუნქციებს. ორი რეალურად შეიძლება ითქვას ტრენერი ამიმართულებით, დავით ჩხოტუა და მე ნინო ბარათაშვილი. ინგა, გამარჯობა. გამარჯობა ნინო, მადლობა ასეთი ლამაზი შესავალისათვის. ამ კურსის, ამ პროგრამის შექმნა უკვე დიდი ხანია დაგეგმილი იყო, ქონდა აზრად, ბევრჯერ გამიზიარებია შენთვისაც ეს მოსაზრება და პრინციპში პირველი ნაბიჯები ჩვენ უკვე გაკეთებული გვაქვს იმ მხრივ, რომ უკვე აგერ მეხუთე ნაკადი არის, მე მგონი, ხომ სწორად მახსოვს, მეტყველების პროგრამისა, რომელიც უკვე წელიწადზე მეტია წარმატებით ჩვენი აკადემიის ფარგლებში ტარდება. მაგრამ ერთია მეტყველება, ანუ შუალოდ მეტყველება, გამოთქმა, ხო, სიტყვის ბგერის წარმოთქმა და მეორეა კიდევ ორატორული ხელოვნება, საჯაროდ გამოსვლა, ყურადღების მიპყრობა, ყურადღების დაპყრობა, მსმენელის დაპყრობა და აი ამ მხრივ გქონდა ჩვენ დიდი ძიებები, რომ შესაბამისი ტრენერი გვეპოვა და აგერ ასეთი ტრენერი ჩვენს წინაშია. ამავ დროს დავითი არის ჩვენი IBL აკადემიის კომუნიკაციების დირექტორი, ლექტორი, ძალიან გამოცდილი ყოჩაღი, პერსპექტიული და ამავ დროს ნიჭიერი ახალგაზრდა დავით ფოტოა. გაგავიცხა სიმპათიურით. ხო, ეს მოგონია და კარგი მეტყველებით, ესეც მნიშვნელოვანია. რომ შეიძლება ბევრი ნიჭი, ბევრი უნარი ქონდეს ადამიანს, მაგრამ გადმოცემის უნარი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნარი და თუ ამხრივაც გამოცდილი ადამიანია, იმიტომ რომ სხვადასხვა უნივერსიტეტებში ის კითხულობს ლექციებს და ნუ ახლა ნინო შენ წარდგენა, მე მგონი არ შეიძლება ყველა მიცის, ჟურნალისტი ნინო ბარათაშვილი ამავ დროს შაინინა დიდი სიყვარული. შაინინას რომ ახსენე პირდაპირ სხვა მიმართულებით დიახ, ხომ მე დასე ჯობს, მე მგონი რომ უბრალოდ ნინო ბარათაშვილი დავრჩე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ დიდ სამზარეულოში ვერ შევიხედავთ.
Diac, i baton. Tum tsaga, eset zalian kargi mimartuleba da me momtsons. I baton. Da, ese igi, ori modulisagan shedgeba es chveni kursi, romelits chvens smenelebs gvinda rom shevtavazot. Es aris metqvelebis moduli da es aris oratoruli khelovnebis moduli. Metqvelebis modulis avtori, kuratori, tsamqvani, khelmtsvaneli aris Nino. Holo oratorului xelovnebis modulis curatorii tsamqvani da avtori aris David Chkotua. David, modi axla shen gad moqcem sitqas rom tsaradgino sakutari tavi da aseve ramodenime sitqit isaubro imaze tu vistvis aris es programa da ras miscems es programa studentebs mat visats vits chaertveba am programashi. Madlobă, megobrebo, imdeni laparakat cu programa ze da chemzets. Veți tebi programa ze dava matorame. Ho, rășe ehebă programa ze. Es cursi rogoz Nino Mahsena, moițau san quela adamians visats su aks comunicație da aks urtiertobe vikneba es sakmiani tunda tsara sakmiani vitarebashi. Vinaidan khshirat goniat ro es sajaro gamosulebi ar mkhod politikosebistvis gamochenili adamianebistvis biznesmenebistvis da ase shemdeg. Tumtsa es ase ar aris, imito rom am kursis paglebshi tken mikhvdebit ramdenat mishnelovania, itsodet tsorad mosmena da itsodet azris tsorad gamokhatva. Ეს შეიძლება იყოს იგივე გასაუბრების ეტაპზეც დაგჭირდეთ, იგივე სტუდენტებს ახალგაზრდებ შეიძლება დასჭირდეთ ეს უნივერსიტეტში და შემდგომი პრეზენტაციებისთვის. ძირითადად შევეხებით იმ თემებს, რომელიც დაკავშირებულია აი ტექნიკებთან, დარწმუნების მიმართულებასთან, სტრატეგიასთან ამ შემთხვევაში და აი იმ ნაწილთან, რომელიც ყველაზე დიდი გამოწვევაა ადამიანებისთვის შიში საჯარო გამოსვლის. Da, ეს მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არანაირი პრობლემა არ არის, ეს არის ადამიანების უმრავლესობას ახასიათებს და ერთ-ერთი პირველი არის ფობიებს შორის. Აქედან გამომდინარე, აი ამ პროგრამის ფაგლებში ისწავლიან ის ადამიანები, რომლებიც ჩაერთვებიან ამ პროგრამაში, როგორ დაძლიონ შიში, როგორ შეარჩიონ კონკრეტულად კარგი თემა, რომელზეც უნდა ისაუბრონ და დაინტერესონ აუდიტორია, განსაზღვრონ ვინ არის აუდიტორია და სწორედ მათ მოარგონის საჭირო მესიჯები. Იყვნენ კარგი მსმენელები და რა თქმა უნდა გამოიყენონ ის დარწმუნების სტრატეგიები, რომელიც მათ გამოადგებათ აი ამ კომუნიკაციის ნაწილში. იმიტომ რომ ერთია კარგად მეტყველებ, ეს აუცილებელია თავისთავად, მეორე არის რაღაცა ტექნიკურ უნარებს შეიძენ, ანუ ეს ბოდი ლენგვიჯი იქნება თუ სხეულის ენა თუ რა. Და არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი შენი სიტყვა, შენ იყო თავდაჯერებული თავად და დააჯერო სხვა ადამიანები იმაში, რაზეც შენ ლაპარაკობ. აი ეს იქნება ესეთი გამოწვევა კურსი იქნება, ესე მოიხსენიებ, ვინაიდან ეს არის ასე ვთქვათ გასაღები კარიერაში, რომ შენ მიაღწიო წარმატებებს. ცოდნა რაც არ უნდა დააგრო პროფესიული თუ იმის გამოცემა და გამოყენება არ შეგძლია, ეს რა თქმა უნდა რთული იქნება თითოეული ადამიანისთვის აი ამ დროს რაღაც თვით რეალიზაცია. Და აქედან გამომდინარე ყველას ურჩევ, რომ აი ამ პროგრამის ფარგლებში მაქსიმალურად წაიღონ ის ცოდნა, რომელსაც ჩვენი გამოცდილებით გაუზიარეთ. Რა თქმა უნდა, ჩემთანაც ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც აქვს პრეტენზია წარმატებაზე და საკუთარი თავის წარმოჩენაზე, მას ჭირდება ეს კურსი და მე ახსენდება ჩემი თავი დიდი ხნის წინ, როდესაც ვიწყებდი ჩემს მოღვაწეობას და პირველი რაც გავაკეთე ფაქტობრივად ეს იყო რომ მივმართე მეტყველების მასწავლებელს, სხვათაშორის სამსახიობო აქტიორსკაი მასტერსტვო, როგორ არის, სამსახიობო მასტერსტვო ხელოვნება. ხელოვნება, კი ბატონო. Da, ის ქალბატონი, მაშინ რუსეთში ვცხოვრობდი და შესაბამისად რუსულ ენაზე ვაკეთებდი, პლუს რომ არ მქონოდა ქართული აქცენტი ამისათვის და მე უკვე როდესაც საქართველოსში ჩამოვედი, პირიქით გავდივარ ახლა ამ კურს აგერ ნინოსთან გავიარე წინა ნაკაცში ჩავერთე იმისათვის რომ რუსული აქცენტი არ კონდეს ახლა ხო იქიდან გამომდინარე რომ თითქოს ცხოვრობდი იქ და მიწევდა შესაბამისად ორ ენაზე საუბარი. ნინო, რამოდენიმე სიტყვით შენს მოდულზე, ხო? აი მეტყველება, სუნთქვა, არტიკულარული აპარატი, რომელიც სწორად გამოთქვამს ბგერებს, აი ამის შესახებ რეალურად ჩემი კი ბატონო, რეალურად ჩემი კურსი ბევრად უფრო ცნობილი არის ხალხისთვის, იმიტომ რომ რამდენიმე ხანია, უკვე მე ხუთე ნაკადია მართალი ხარ, შენ ახლა ვიწყებ ახალ ნაკადს.
არის ჩემთან, გვაქვს ძალიან კარგი შედეგები, შეიძლება ითქვას, და გვაქვს ასევე ბრწყინვალე შედეგებით. ხოლო იმ შემთხვევაში თუ არის რაღაცა დაბრკოლება, ინგას არ უყარს ხოლმე საკუთარ თავზე საუბარი, მაგრამ მე ვიტყვი, რომ ინგას აქვს ფანტასტიკური თავისი ავთენტური პროგრამა, ტექნიკები, რომელიც ათავისუფლებს ზოგადად ადამიანებს იმ ბიჯაჭულობისგან, რომელიც შეიძლება მათ ქონდეთ ფსიქოლოგიურად. Da loyalობის ტექნიკას ეძახის ინგა ამას და ვფიქრობ რომ ძალიან ეფექტური არის იმიტომ რომ აი ამ პროექტის შემდეგ მე მინახავს ადამიანები რომლებიც აბსოლუტურად თავისუფლდებიან იმ დამაკმაყოფილებელი ზემოქმედებისაგან რომელიც მათ არც ჰქონდათ გათვითცნობიერებული რომ ესე ან მემკვიდრეობით დაყვათ ან კიდევ გარემომ შეუქმნა და ჩემს შემთხვევაში როდესაც განვიხილავთ მეტყველების საგანს როგორც მეტყველებას ასეთი ურადღება ექცევა 5+28-ს. რას გულისხმობს ეს 5+28? 5 ეს არის ქართული ხმოვანი, 28 ეს არის ქართული თანხმოვანი. Და ერთობლიობაში ეს 33 ბგერა ქმნის იმას, რასაც მე უკვე გააშალაშინებს ორატორიკის მიმართულებით ჩვენი დავითი. მაგრამ სანამ დათოსთან გადახვალთ და სანამ თქვენს სათქმელს სწორად მიიტანთ თქვენს მსმენელამდე, ფიქრობდა ალბათ თქვენს დამეთანხმებით, ვინც ახლა მისმენთ, რომ ყველა ბგერას აქვს თავისი არსებითი მნიშვნელობა. ბგერას, როდესაც წარმოთქვა, გონია ჩვენ, რომ ეს ძალიან მარტივია. Მაგრამ ეს რეალურად ასე არ ხდება. იმიტომ რომ თითეული ბგერის წარმოთქმისას მონაწილეობას იღებს 32 კბილი. ერთი ენა, სასა, ენის ძირი, ტუჩები, ხორხი, სუნთქვა, რაღა დარჩა პრინციპში მთლიანი ორგანიზმი არის ჩართული რაში რომ ერთი სიტუაცია მთლიანი სხეული და რაც მთავარი არის დიაფრაგმა იმიტომ რომ სწორად სუნთქვის შემთხვევაში თქვენ შეგეძლებათ უფრო დამაჯერებელი იყოთ ბევრად უფრო გახსნილი იყოთ აუდიტორიის წინაშე ნაკლებად დაიღალოთ იმიტომ რომ შესაძ სუნთქვა არის დარეგულირებული თქვენ შეგეძლებთ გაუჩერებლად ილაპარაკოთ საათების მანძილზე ისე რომ აი ეს მოდუნება არ ნახოთ და შემოგაკლდეთ და უშოთ საუბრის დროს ენერგია და რაც მთავარი არის, ყველა ბგერა როდესაც არის გასწორებული, დამიჯერეთ, ეს არის ბრწყინვალე შეგრძნება, როდესაც გახარ აუდიტორიის წინაშე და ზუსტად იცი, რა რასაც უნდა იმას ეთქვი და ყველა ბგერა არის ისეთი, რომ ვერ წამოგეკიდება ვერც ერთი ადამიანი და აი ხა შენ ლოგაკ, აი ხა შენ სუგაკ, რანაირად ლაპარაკობ, ჩლიფინებ, ფლიფინებ, არა როდესაც იცი რომ საუბრობს სწორად, როდესაც იცი რომ შენი ღერძი, შენი ხერხემალი არის გამართული და შენ ყარად გახარ ფეხებზე, ფიქრობ რომ ძალიან ადვილი არის შემდეგ უკვე 21 საუკუნის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხის მოგვარება საუბრის. იმიტომ რომ რეალურად როდესაც არ გაქვს კონტაქტი ფიზიკურად, გიწევს თუნდაც ესე ონლაინ ურთიერთობა, ხო? და როდესაც ონლაინ ურთიერთობა უკვე ხილული ხდება ძალიან ბევრი ათასობით მილიონობით შეიძლება მილიარდობით ადამიანისთვის უნებრივი არის რომ თავდაჯერებულობა უფრო მაღალ დონეზე უნდა იყოს ვიდრე დაუშვათ ესე შენს მეგობართან ხავასვა ოთახში და რასაც გინდა და როგორც გინდა ესე ისაუბრო. რა თქმა უნდა, აი მინდა შეიძლება არის კი დაცვა თქვი. ხო ბოდიშინგაი წეგანო საუბრობთ ერთი რთული არის ბევრისთვის მიხვდე აი გაქვს თუ არა ხარვეზი აი მეტყველებაში თუმცა ეს ხშირად შეიძლება არის და შემდეგ ეს თავდაჯერებულობას გიკარგავს როცა აი რაღაცა მიზეზის გამო შეიძლება რაღაც წარმატებით ვერ გაართვა თუნდაც აი კომუნიკაციას თავი და ეს ეხება არამხოლოდ აი მოსმენელიც ამიტომ ახსენე თუ შენ ხარ ფსიქოლოგი თუ შენ ხარ კოუჩი სხვადასხვა პროფესიის ადამიანი ძალიან მნიშვნელოვანია შენ სწორად იცოდე მოსმენა კონდეს კრიტიკული აზროვნება და იცოდე აი ამ კომუნიკაციის წარმართვის პროცესი. ეს ეხება ნებისმიერ ადამიანს, აი მაგალითისთვის რომ ავიღოთ უახლოეს პერიოდი, ექიმები. ვინ წარმოიდგენდა რომ ექიმებს მოუწევდათ ათასობით ადამიანის წინაშე პირდაპირ ეთერში ესე ჩართვა. შესაბამისად, ნუ არავინ არ არის დაზღვეული, მე ვფიქრობ ყველას მოუწევს კარიერის გარკვეულ ეტაპზე დიდი კომუნიკაცია და შესაბამისად ძალიან საჭიროა აი ამ რაღაცებზე გავამახვილოთ ყურადღება. მე როგორც ჟურნალისტი ვიტყოდი ასეთ რაღაცას 25 წლის წინ მე რომ მქონოდა იმის საშუალება როგორც სტუდენტი შემხედროდა გზად აი ასეთი პროგრამა ორატორიკის მიმართულებით ხო ფიქრობ რომ მე ჟურნალისტი ვიქნებოდი ბევრად უფრო წარმატებული და მე ჟურნალისტი დავხარჯავდი ბევრად უფრო ნაკლებ ენერგიას გზადაგზა მესწორებინა ჩემი შეცდომები იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემს გარშემო
cine cursă bidan, ucana cursă bidan, șemizlia, magalite, ucana, magam, ardava sahelep, sahelep, zagoareb, imi zgamro, mat condat, metolepis problema, midiotne, jurnal și gazeci samușaut, da, arată televizia și da radio și emitom rom, realurat, ai spus. Problema e, da, problema e, ok. Problema e că acela care istaulea, care coaucila istaulea, poate să o universitate, și metodele bisericelor, magram ai iseti complexuri programa, nu s-a tabazat pen ai bel academii sahit dres mumhmare belscom, ne ar sa dar ce mhodriatec, ide vertical, ultrpelat vitruirom, ce mișuile vit, da, ihmenam curs și mitom rom, mat ședzlon, mit anon tavisi satkmeni mahuretlam de gansak utrebit, smenelam de gansak utrebit. Tu gavixsendeb imas rom bolo 15 minimum 15 წელი არის ჩვენს დროს იყო ხოლმე რომ პედაგოგი გვიძახებდა და გავდიოდით ყვებოდით ანუ ორატორიკის რაღაცა ელემენტარულ უნარჩვევებს ვიძენდით ხოლმე მაგრამ ბოლო 15 წელია სკოლებში საერთოდ აღარ არის კონტაქტი არავინ აღარ ყვება აღარ საუბრობენ ეგ კი არა შეყვარებულები SMS-ებით წერენ ერთმანეთს და როდესაც უკვე რეალურად გქვია ადამიანი და ჯერ არ გვაქვს განვითარებული ეს გონება რომ ტელეპათიურად ვესაუბროთ ერთმანეთს ხომ ალბათ საჭირო არის რომ ის უნარჩვევები და ის ბგერები რომელიც რა ვიცი მართლა საოცარი არის 33 ბგერა სოფლიო იმაში გამოვიყენოთ როგორც საჭიროა ისე დასასრულს ვიტყვი ესე იგი რომ ყველაფერი, ну, მეხა მე როგორც ფსიქოლოგი შეიძლება ეს მიკერძოებად ჩამიტვალოთ, მაგრამ ყველაფერი მოდის ჩვენი აზროვნებიდან, ჩვენი ფსიქიკიდან და იგივე დაბრკოლებები, რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს საუბარში, მეტყველებაში, იქნება ეს საჯაროდ გამოსვლის შიში, არიცი როგორ დაიპყრო, მიიპყრო აუდიტორიის ყურადღება, გაგრძელებული თუნდაც იმით, რომ რბილი ლასი, რაღაცა ბგერების არასწორად წარმოთქვა, თუნდაც ის რომ ადამიანთა უმრავლესობა ტუჩებს არ ამოძრავებს, ზედა გაყინული ზედა საუბრობს, ხო პირის გაღება, ხმის გამოშვება, ეს ყველაფერი ხომ ბავშვობიდან, ან ძალიან ჩქარი საუბარი, ხო, ან ძალიან გაურკვეველი საუბარი, ეს ყველაფერი ჩვენი ფსიქიკა, ჩვენ ფსიქიკაში ჩადებული პროგრამებია და გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ვასწავლით ამას, ხო, ამ გავარჯიშება ხდება, ენის, ტუჩების, ამ არტიკულარული აპარატის, ხო, ესე იგი ფსიქოლოგიურ მიზეზებზეც ვმუშაობთ, სხვადასხვა დაბრკოლების გამომწვევ ფსიქოლოგიურ მიზეზებზე, როგორც ნინო თქვა, და რა თქმა უნდა, საჯარო გამოსვლის ხელოვნება, ეს კიდევ სხვა რა არის, რომ მოიხსნა შიში, რომ იცოდე როგორ გააკეთო ეს სწორად, როგორ ააწყო რა თანამიმდევრობით იყოს პრეზენტაცია, ყურადღება როგორ დაიჭირო მსმენელის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემი აზრით, ეს კურსი აბსოლუტურად ყველა ადამიანს ჭირდება. ნამდვილად. ისევ გავნაურეთ ასაკისა. კი, მიუხედავად ასაკისა და მიუხედავად იმისა, თუ რა პოზიციაზეა ის სამსახურში თუ ცხოვრებაში თუ სოციალურ კიბეზე, თუ კი სურს რომ იყო თავდაჯერებული ადამიანი სათანადოდ გამოხატო საკუთარი თავი, ხო? ეს ხომ თვით გამოხატვის ერთ-ერთი უპირველესი ინსტრუმენტია ჩვენი ხმა და ჩვენი მეტყველება. ამიტომ ჩემ უძირფასებო მადლობა თქვენ რომ ხართ, რომ ჩემთან ერთად ხართ, რომ ამ კურს ამ იდეაში ამყევით და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთ უძლიერეს და ყველაზე მოთხოვნად პროგრამას ვქმნით და შევქმნით. მაგრამ ვიცი, რომ ის დაიხვეწება და განვითარდება. ჩვენ საუბრებში ახალი იდეები მოდის ხოლმე, აგერ გუშინ კიდევ მესამე მოდულის იდეა გაჩნდა და განვითარებაც, რა თქმა უნდა, ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია. Მადლობა, თუ დაამატებთ რამეს, თუ არა და დავასრულოთ ამით დღევანდელი ჩვენი საუბარი და ერთგვარი პრეზენტაცია ჩვენი ორატორული ხელოვნების პროგრამისა. მე დავასრულებდი ასე ჩემი მხრიდან პირადად, რომ რეალურად ის უნარჩვევები, რომელიც მაქვს, მე მაქვს თანდაყოლილი და ასე პრაქტიკით გამომუშავებული აუდიტორიასთან მუშაობი, ხოლო და თუ არის პროფესიონალი ამ მიმართულებით და ჩემი სურვილი იქნებოდა რომ დათო მიმიდე პირველ სტუდენტად შეიძლება იმიტომ რომ ძალიან მინდა ჰქონდეს უნარჩვევები რომელიც ნამდვილად ჭირდება ყველა ადამიანს თუ არ განვითარდით ყოველდღიურად და არ შევივსეთ ახალი ინფორმაციით
ფიქრობ რომ სადღაც გავჩერდებით და მე შეიძლება რეგრესიც დაიწყოს. ასე რომ წინ მეგობრებო. წინ აუცილებლად და რაც თავარია ყოველას მიმართავთ, იმიტომ რომ აი ხშირად არის პრობლემები, რომ აი მაგალითად უფროს ჩემი არ ესმის, ჩემი დავალება რაღაცა არ მოსწონს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ დროს იცოდე შენი გაკეთებული საქმის წარდგენა თუნდაც. ესეც შეიძლება იყოს ერთ-ერთი მაგალითი. არ არის საუჯარო გამოსვლა მხოლოდ ათასობით ადამიანის წინაშე ტრიბუნასთან გამოსვლა, ხო? შენი გაკეთებული საქმე წარადგინო კარგად, ეს ნებისმიერ საფეხურზე, კარიერის ნებისმიერ საფეხურზე დაგეხმარება. ალბათ ცოტა ხანში მოვა დრო იმის დროც, რომ CV-ს პრეზენტაცია მოხდეს უკვე აი ასე ჩანაწერით, ეს ახალი ტენდენცია შემოვიდა უკვე ამ ბოლო დროს, ასე რომ გაემზადეს თქვენი პირადი მონაცემები, ძალიან საინტერესოდ უნდა გააცნოს საინტერესებულ პირებს. რა თქმა უნდა. Მადლობა დიდი და დროებით გელოდებით ორატორული ხელოვნების პროგრამაში. Დროებით, ნახვამდის, წარმატებით.